მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბატონი ანდრეული არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენელი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის. მისი ვიზიტი შესაბამისად არის მნიშვნელოვანი ყურადღების გამოხატულება საქართველოსადმი და იმ ძალიან მძიმე პრობლემატიკისადმი მე ვიტყოდი, რაც დღეს დგას ჩვენს სახელმწიფოში. ჩვენ დღევანდელი შეხვედრისას ძალიან ფართოდ მივუხილეთ როგორც საშინაო გამოწვევები, ასევე საგარეო გამოწვევები. გულისხმობ იმას, რომ ვისაუბრეთ დემოკრატიაზე, დემოკრატიის უკუსლაზე და იმ ჩარჩოსპობაზე, რაც თავისუფალ სახელმწიფოებრიობას აუცილებლად უნდა გქონდეს და ამავე დროს ვისაუბრეთ ძალიან მკაფიოდ საქართველოს როგორც შუა კორიდორის ძალიან მნიშვნელოვანი აქტორის თაობაზე, ანაკლიის პორტთან დაკავშირებით, კიდევ უფრო კონკრეტულად რო ვთქვა და იმ მავნე ინტერესებთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან ღიად ყოველთვის ცნობილი იჩენს თავს საქართველოს შენესაც კორუმპირებულ კომპანიებს გადაეცემა ანაკლიის ღმერთსყოლნი პორტის პროექტი, როდესაც რეჟიმი არის აფილირებული ისეთ ავტოკრატიებთან, ისეთ მასობრივ სერიულ მკვლელებთან, როგორც ირანის რეჟიმი, ხო და დროშას ანათებს მის სფერებში. ამას საჯაროდ აკეთებს, ხო, ამას ჩემი თქვა არ ჭირდება, ხო, მე მგონი და არც რომელიღაც კოლეგის, ხო? ჩვენ ვისაუბრეთ იმ ჯამურ სიტუაციაზე, რაც არის შექმნილი საგარეო პოლიტიკური და საშინაო პოლიტიკური თვალსაზრისით. კრიტიკული შეფასებები მე ჩემგან არ არის ზოგადად არ იქნება სწორი ჩემგან ამერიკის შეერთებული შტატების სახელით გაკეთებული შეფასებები მოუყვე როგორც ასეთი მე შემიძლია ვისაუბრო იმ საჯარო პოზიციებზე რაც გააშინა ამერიკის შეერთებულ შტატებს და ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ბატონი ანდრეული წარმოადგენს იმ პოლიტიკას იმ კურსს რომლის შესახებაც უკვე 5 ჯერ მოვისმინეთ ხო როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ და სახელმწიფო დეპარტამენტმა 5 სხვადასხვა შემთხვევაში განაცხადა ხო ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით და თქვა რომ თუ ქართული ოცნების რეჟიმი არ გააკეთებს არაფერს და არ გადადგამს ნაბიჯებს არანაირი სტაბილიზაცია არ მოხდება ეს მათ თქვეს ზუსტად 5 ჯერ ხო 3 ჯერ სახელმწიფო დეპარტამენტმა და 2 ჯერ ამერიკის საელჩომ თბილისში აქ საუბარია იმაზე რომ პირველი უნდა მოხდეს პოლიტიკური სისტემის გადატვირთვა უნდა შეწყდეს ეს აი ანიჰილაციაზე განადგურებაზე მომართული პოლიტიკა უნდა შემცირდეს ჩინეთის ეკონომიკური გავლენა ქვეყანაში და შეწყდეს ამერიკაზე თავდასხმები ეს ნაბიჯები იყო მათი მხრიდან ჩამოთვლილი ეს ნაბიჯები ჩემთვის ძალიან დიდი ხანია ცნობილია რომ არის კი ეს ნაბიჯები არის დასახელებული ამერიკის მიერ ქართული ოცნებისადმი უკვე ძალიან დიდი ხანია წელიწადია პრინციპში რომ რაც მოვიდა პრეზიდენტი ტრამპი და რაც ქართული ოცნება ცდილობს რომ ხალხი მოატყუოს რომ ტრამპთან გადატვირთავენ სიტუაციას ამის გადატვირთეს რამე ხო ჩვენ გვახსოვს აი ხლა ცოტა ხნის წინ ორი კვირის წინ დაახლოებით იყო ქოცევის დელეგაცია ხო წასული ვაშინგტონში ეს მართალი არ ყოფილა სახელმწიფო ვიზიტი ისინი არ ყოფილან მიწვეული რაიმე სახელმწიფო როგორ ვთქვა წარმომადგენლის მიერ სახელმწიფოს მხრიდან არ ყოფილან მიწვეული ისინი ესწრებოდნენ კერძო პირის მიერ ორგანიზებულ კერძო ინსტიტუტის მიერ ორგანიზებულ კონფერენციას ეს იყო და ეს მაგრამ ჩვენ ნახეთ ხო რაღაც შეხვედრები ჰქონდათ და აი ამ შეხვედრების მერეც კიდევ ერთხელ თუ დააკვირდებით სახელმწიფო დეპარტამენტმა ერთ-ერთ არხს ფორმულას თუ სწორად მახსოვს უპასუხა კითხვაზე და თქვა რომ ისევ იგივე ხო ზუსტად იგივე რომ თუ ქართული ოცნების რეჟიმი არ გადადგამს ნაბიჯებს არავითარი ურთიერთობების გადატვირთვა არ მოხდება და ფასი არის ძალიან კონკრეტული რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში შედგა ვაშინგტონსა და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის ხომ არ უნდა არსებობდეს მოლოდინი იმისა რომ ურთიერთობები მაღალ დონეზეც დაიწყება მიუხედავად იმისა შეცვლის თუ არა ქართული ოცნება მის მიერ წარმოებულ პოლიტიკას თქვა და პრინციპში ამ კითხვას უკვე გაიცით პასუხი რომ ასეთი მოლოდინის შექმნა არ უნდა არ არის რეალურად და ჩვენ გვახსოვს ახლა პრინციპში ნიკა სამხარაძე იყო პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წარმომადგენელი და ჩვენ არ დაგვინახავს მაღალი დონის შემოქმედის შეხვედრა ხო და მე წარმოვიდგენ და არავითარი როგორ ვთქვათ წინაპირობა მინიშნება არ არის იმისა რომ ამ არსებული პოლიტიკის პირობებში როდესაც ირანის ფერებში ანათებენ ანძას არ მახსენებ იქ ახლა ბანკეტებს და ქელეხებზე სიარულს, როდესაც არიან თხემით ტერფამდე ანტიამერიკული და დიახ, მე დღეს ეს განაცხადე, დღეს რომ აღნიშნავთ, რომ ეს რეჟიმი თავის შინაარსით არის ანტიამერიკული და არის ანტიამერიკული ნამდვილად
და ანტიქართული, რაც შემთხვევით ყველაზე მნიშვნელოვანია, ანტიამერიკული ამ ძალიან კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან კონკრეტულად ასევე უტოლდება სინონიმურად ანტიქართულს და აი ის რაც დამართეს ანაკლის ღვაწლოვანი პორტის პროექტს, რაც ყავდათ წაყვანილი, ხო ბატონი ანდრეული. რაც შეხება ბატონ გრიგოლ, მოდით მეტი უთხრათ მაყურებელს ეკონომიკის სამინისტროს ცნობით ამერიკელ სტუმარს ანაკლის პორტის პროექტი გააცნეს, მას მინისტრის მოადგილე თამარ იოსელიანმა ადგილზე დაათვალიერებინა სამშენებლო სამობილიზაციო სამუშაოები. რა დაათვალიერებინა? აი ეს კითხვა გამიშვა. ხო, აი რა დაათვალიერებინა? მოსწეს ყველაფერი. სამობილიზაციო სამუშაოები ეს წერია. ხო და აი ნახეთ სამსროს რელიზში და მოკლე ციტატაც ამ რელიზიდან მხარებმა დეტალურად განიხილეს ნავსადგურის გენერალური გეგმა და საზღვაო ინფრასტრუქტურის დიზაინი, რომლის საფუძველზეც მიმდინარეობს ნავსადგურის სამშენებლო სამობილიზაციო სამუშაოები აცხადებენ სამსროში. იდეალურად ჩანს მანდვე. პასუხეთ, აი რა ესე ვთქვათ, რა სიგნალია და როგორ უნდა დავინახოთ უკვე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიზიტი ამ თვალსაზრისით, რას ნიშნავს მისი ანაკლიაში ჩასვლა, აი ამ რაღაცა ანაკლის ნავსადგურის მშენებლობის პროექტით მისი დაინტერესება და სამშენებლო სამუშაოების ადგილზე პირადად დათვალიერება. ეს კონკრეტულად რა პოლიტიკურ მესიჯად უნდა წავიდეთ? ხო, პირველში ეს აჩვენებს ამერიკის შეერთებული შტატების განგრძობად და პირიქით მომეტებულ ინტერესს საქართველოსადმი, როგორც შუა კორიდორის კრიტიკული მოთამაშისადმი. ჩვენ ეს უნდა დავინახოთ იმ ფართო კონტექსტშიც, ხო, რეგიონში ვითარდება. აცხადებები მათ შორის ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლების მხრიდან, რომ საქართველოს სწორედ ქართული ოცნების პოლიტიკის გათვალისწინებით კარგავდა ამ რეგიონალურ ფუნქციას, რომელიც მას ჰქონდა. აღმოჩნდა, რომ ასე არ არის. არა, ეს ასე არის, სამწუხაროდ და ამერიკას სწორედ ამაზე ამახვილებს ყურადღებას. ნახეთ, ერთ-ერთი მოთხოვნა, რაც ამერიკას ექნება ქართული ოცნებისადმი, ის როგორც ევროპულ კავშირსაც აქვს და ჩვენ ეხლა ხამ ნახეთ მსოფლიო ბანკის პრიორიტეტების ნუსხაში ანაკლია, სწორედ და ევროკომისიის კვლევაშიც იქნა, ხო, აღნიშნული, რომ ანაკლის ღრმაწყვოვანი პორტის პროექტის სრულყოფა და შესაბამისი ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფა არის მიჩნეული პრიორიტეტად არა მარტო ევროკომისიის მიერ, არამედ მსოფლიო ბანკის მიერაც. და ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ შეკავშირებულობა, ესე იგი კონტინენტებს შორის კავშირი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტია იმ ბოლო წლებში, ასე თუ ვიტყვით. მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ სამხრეთ კავკასიურ დინამიკას, ხო, ტრამპის სახელობის გზას, რაც იქმნება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის გაფორმებული ახალი სამშვიდობო პაქტის კვალდაკვალ. და აი სულისკვეთება, რასაც ეს ყველაფერი ატარებს, არის რა, რომ ქვეყნებმა უნდა ითანამშრომლონ მეტი მშვიდობისთვის და მეტი კეთილდღეობისთვის. ამ დროს საქართველოს დე-ფაქტო რეჟიმი რეალურად აცხადებს, რომ მას მშვიდობა აინტერესებს, სინამდვილეში დგება ისეთ სახელმწიფოებთან ერთად, რომელიც არიან მართლა ომის ძალები, რომლებიც მუდმივად და სისტემატიურად უარყოფენ სამშვიდობო პოლიტიკას, წესებზე დაფუძნებულ პოლიტიკას და იგივე რეჟიმი აკეთებს ყველაფერს წლების განმავლობაში იმისათვის, რომ საქართველოში რეალურად არ გაიხაროს არც ერთმა ისეთი ტიპის პოლიტიკის კურსმა ან პროექტმა, რაც რეალურ მშვიდობას და კეთილდღეობას მისცემდა დასაბამს. და აი ვკითხულობ, რა მისცემს უფრო მეტ მშვიდობას და კეთილდღეობას დასაბამს საქართველოში, აი რამდენი გეოპოლიტიკური კოზირი გვაქვს საერთოდ, ხო? უფრო დიდი მით უმეტეს ვიდრე არის ანაკლიის ღრმაწყვოვანი პორტის პროექტი, რომელიც არა მარტო ათობით 1000 ქართველს დაასაქმებდა, არა მარტო ქართულ ეკონომიკას ძალიან მნიშვნელოვნად წასწევდა წინ, არამედ ჩვენს უსაფრთხოებას საერთოდ სხვა სიმწყეში გადაიყვანდა, ხო? ჩვენს ეროვნულ ფუნქციას და ეროვნულ სისტემას გადაიყვანდა სხვა ვითარებაში და ამერიკა ამას უსვამს ხაზს, რომ მისთვის მნიშვნელოვანი ანაკლია, რაც ამათმა ჩაძირეს და კიდევ ერთი უბრალოდ მინდა ვიკითხო, აი ხალბატონი იოსელიანი ახსენეთ, ხო, მინისტრის მოადგილე, რომელსაც იქ ყავდა წაყვანილი ბატონი ანდრეული. მაინტერესებს და ეს კითხვა მე გავაჟღერე სხვათა შორის დღეს შეხვედრაზეც, ეს მე გავაჟღერე შემიძლია თქვა, ხო, არანაირი ეთიკური შეზღუდვა არ გამაჩნია, რა აჩვენეს იქ ბატონ ანდრეულის? და მე გეტყვით, რას ნახავდა ის, რომ არა ქოცური რეჟიმი, იქ ნახავდა გემებს, იქ ნახავდა კონტეინერებს, იქ ნახავდა დასაქმებულ ქართველებს, იქ ნახავდა ქალაქს, რომელიც გაშენდა ირგვლივ, იქ ნახავდა ახალ სერვისებს, ახალ სამუშაო ადგილებს, ახალ ინფრასტრუქტურას, ახალ რკინიგზას, ახალ გზებს და იოსელიანმა მინისტრის მოადგილემ რა აჩვენა დღეს? დაქცეული, ქოცური ჩაფუშვილი გეგმები. აი, ესენი არიან მაკეტების ხელისუფლება. აი, თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ, ხეთ ტექსტზე წაიკითხეთ, რომ გენგეგმა აჩვენესო. რაღაცას გენგეგმა 6 წლის წინ მან გემები უნდა შესულიყო.
გემები უნდა შესულიყო ცოცხალი, ნამდვილი, რეალური გემები და ამ გემებს მარტო ერთი კი უნდა გადაიზიდა საქართველოს უნდა გაემდიდრებინა ამ გემებს. ქართველები რომ დაესაქმებინა, აფხაზები რომ გამოიხედავდნენ, ძალიან დიდ რაღაცას დაინახავდნენ და დღეს ვინმე იოსელიანი, მინისტრის მოადგილე, აჩვენებს რას? არაფერს. მათ მიერ ჩაძირულ არაფერს. აი ეს არის ჩვენი რეალობა. ამაზე მარტო მე არ ვიცი როგორ გადმოვცე. ამერიკასთან ურთიერთობებს მეტნაკლებად დაუთმეთ, თუ ეხლა მინდა რომ სწორად გავანაწილოთ გადაცემისთვის განკუთვნილი დრო. ახლა რამდენიმე წუთი გავჩერდეთ ევროპასთან ურთიერთობაზეც, მით უფრო რომ კიდევ ერთი კრიტიკული ანგარიშია მომზადებული საქართველოს შესახებ, რომელსაც უკვე ევროსაბჭოს ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა კონგრესი განიხილავს. 1 აპრილს როგორც მედია ეუწყება. ახლა ვიცით რა ინსტიტუტია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, თუმცა ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში მოქალაქეთა გარკვეულ ნაწილს მაინც უფრო ნაკლები ინფორმაცია უნდა გქონდეს ევროსაბჭოს კონგრესის შესახებ. ამიტომ მოდით გითხარით უფრო მეტი უშუალოდ ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით, ისე როგორც თავისუფლად რა ძალა აქვს ევროკავშირის ევროსაბჭოს კონგრესის მიერ მიღებულ და მომზადებულ დოკუმენტებს. ხო, ევროსაბჭოს კონგრესი, რომელზეც აქ არის საუბარი, არის ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა წარმომადგენლობა ევროპის დონეზე, ევროპის მასშტაბით. ის არის ევროპული საბჭოს ანალოგი ადგილობრივი პოლიტიკის შემთხვევაში, ხო? როგორც ევროსაბჭო აერთიანებს დეპუტატებს ევროპული კავშირის სხვადასხვა სახელმწიფოებიდან, ისე როგორც ევროსაბჭოს წევრი სხვადასხვა სახელმწიფოებიდან, მათ შორის საქართველოსთან, რომ არა ქოცები, რომელიც გამოაბუნძულეს იქედანაც და სანამ გამოაბუნძულებდნენ თვითონ თქვენს რომ ჩვენ წყვეტთ აქ მუშაობასო, იმიტომ რომ ევროსაბჭო მათ უთხრა რომ არაპირებდა მათ ცნობას იმ შემზარავი აქტების ჩადენის გამო, რაც აქ ჩაიდინეს 2024 წლის მიწურულს და 2025 წლის დასაწყისში. ასევე ევროსაბჭოში არის გაწევრიანებული ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა შესაბამისი წარმომადგენლობები ევროპის სახელმწიფოების მასშტაბიდან. ეს არის რა თქმა უნდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, რომელთანაც ჩვენ ყველანი თანამშრომლობთ დიდი ხანია. ჩვენ გვახსოვს ამ უწყების მიერ გაკეთებული არაერთი მკაფიო შეფასება და რა თქმა უნდა მასაც აქვს ძალიან დიდი, ნახეთ, ისე როგორც ევროსაბჭოს, ისე როგორც ევროპარლამენტს, ისე როგორც ევროკომისიას, ისე როგორც ცალკეულ სახელმწიფოების პარლამენტებს, ამ ორგანოებს აქვთ კრებსითი აზრის შექმნის, აზრის გამტკიცების ამ შემთხვევაში და გამყარების ძალიან დიდი რესურსი. ეს არის დიპლომატიური აზრი და პოლიტიკური აზრი. და ამ ყველაფრის ჯამი არის ის, რომ საქართველოს არის მოქცეული მართლაც იზოლაციაში. ამ ყველაფრის ჯამი არის თითოეული ამ რეზოლუციის, ყველა ამ განცხადების, ყველა ამ შეფასების ჯამი არის ის, რომ საქართველოს არის განხილული როგორც არა პრიორიტეტული პარტნიორი, როგორც არასანდო ხარე და თან რომელი საქართველოს, რომელიც როგორც დღესაც აღინიშნა, ტრადიციულად იყო სხვაგან. ანუ ის რაც დღეს ტრიალებს, ეს არის ქართული საგარეო პოლიტიკური ტრადიციის სრული შეტრიალება და უარყოფა. აი ესეთი ანტიქართული ოპერაცია მართლა არასოდეს არ ყოფილა ამ ქვეყნის ისტორიაში. აი რანაირი ხელისუფლება არ ყოლია, ხო? ავტოკრატების ყოლია, პოლიციური სახელმწიფოც ჰქონდა, ხო? ყველანაირი სიგიჟე და უბედურება გავლილი აქვს ამ ქვეყანას, ყველანაირი. აი მართლა პოლიტიკის სახელმწიფოში არ არის ფენომენი, რომ ჩვენ არ ქონდეს გავლილი აი 55 წელში, ხო? არ არსებობს. და აი ესეთი ანტიქართული მომენტი მართლა არასოდეს არ ყოფილა, არც ერთხელ არ ყოფილა. და ეს არის აი ზუსტად ზურა ჟვანიამ აი მაგ დარბაზში ახსენა, აქვე ვიტყვი, ხო? ევროსაბჭოს დარბაზში თქვა ის აწუყე ისტორიული ეპოქალური ფრაზა, მე ვარ ქართველი და მაშასადამე მე ვარ ევროპელი. და აი ზუსტად მაგ დარბაზიდან გააბუნძულეს ქოცები, ზუსტად იმ ანტიევროპული, ანტიეროვნული განცხადებების და ქმედებების გამო, რაც მათ თქვენს და ჩაიდინეს. და აი ზუსტად თუ ყველა ხელისუფლებამ რაღაც აგური დადო ყველა ამათმა ყველაფერი პირიქით შემოადგენეს. ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში მიღებულ არაერთ რეზოლუციაში ეს არის პატიმრების გათავისუფლება, რეპრესიულად შეფასებული კანონების გაუქმება, ოპონენტების დევნის შეწყვეტა და ამ შემდეგ ხოლმე ცირ ჩამონათვალი ნაბიჯების რის გადადგმასაც ევროპელი პარტნიორები ითხოვენ ქართული ოცნებისგან წელიწადზე მეტია, თუმცა საქართველოს სახელმწიფო ძალა აკეთებს იმას, რასაც თავად მიიჩნევს სწორად და აგერ პატიმრების გათავისუფლებას რადგან შევეხეთ, თუნდაც 2 დღის წინ ნახეთ ამ თემაზე პასუხი, როცა ელენე ხოშტარიას საარჩევნო ბანერის დაზიანების ფაქტზე სასამართლომ ცნო დამნაშავედ და მას 1 წლით და 6 თვით პატიმრობა შეუფარდა. აი როგორ აპირებთ
ქართული ოცნების იძულებას რომ პოლიტიკაში აცვლევინოთ ეს ერთი და აქვე უშუალოდ ელენე ხოშტარიას საქმეს რაც შეეხება მისი ციხეში დატოვება ეს არის თუ არა სხვა პოლიტიკოსების გაფრთხილებაც ერთი მხრივ ეს არის განაცხადი რომ რეჟიმი არაპირებ შეჩერდეს ყოველ შემთხვევაში აქ და ახლა ისინი არიან სრული კურსით მიმართული მეტი და მეტი ავტორიტარიზაციისკენ ამ დიქტატორის ჩაცემენტებისკენ ასე თუ ვიტყვით ეხლა როდესაც საერთოდ გადავდოთ წამით პოლიტიკა ხო გადავდოთ ელენე ხოშტარია იქნებოდა სხვა სახელი და გვარი აი მარტივად ამბობთ ვინმესთვის ამ ქვეყანაში ნორმალური არის ან შეიძლება იყოს რომ 4 შვილის დედა და ქალი ბანერზე რაღაც წარწერის გაკეთების გამო 1 წლითა და 6 თვით პრაქტიკულად 2 წლით გაუშვა ციხეში აი ეს არის ნორმალური ან ქართული ან ადამიანური ხო საერთოდ აი რა აზრი აქვს აქ მოგწონს თუ არ მოგწონს ელენე ხოშტარია მაგალითად ხო თან რომელ ქვეყანაში სადაც ჯიბგირების რაღაც ხროვები დარბოდნენ თქვენს კოლეგებს ესყოდნენ თავს ხო ქალ ჟურნალისტებს ვახსოვს ხო პოლიცია ძალადობდა მათ შორის ფორმიანის უფორმო ხო ღმერთმა უწყის ვინ იყო საერთოდ ის ხალხი დღემდე არ ვიცით ხო მაგრამ გავიგებთ ძალიან კარგადაც ერთ შორიერ დღეს ხო ზუსტად ვინ იყო ის ხალხი ვერავინ ვერ შეძლებს რომ გაქრეს და დაიმალოს ყველა სახელი ეცოდინება ამ ქვეყანაში ყველას იმიტომ უნდა შეარცხოს ეგ ხალხი თავისმა ოჯახებმა თავისმა კლასელებმა თავისმა უბნებმა აი ეს ხალხი ვის დარბოდა და ქალებს და ბავშვებს დასდებდნენ ასე მუტრუკები ჩამოფარებული რაღაცა ტილო გადაფარებული მუტრუკები ხო აი ამ ქვეყანაში ამასო ჩადიოდნენ ხო სულ ცოტა ხნის წინ არა სულ ცოტა ხნის წინ ვისი დაკვეთით ხელისუფლების დაკვეთით ხო აი ამ ქვეყანაში ფლომასტრით გაკეთებული წარწერის გამო შეიძლება რომ 4 შვილის დედას ადამიანს ამიტომ გითხეთ ბატონო ეს რა მესიჯია ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისადმი და არა ეს არის მესიჯი საქართველოსადმი რომ რეჟიმი აპირებს რომ თქვენი პარტიის დამფუძნებლების მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის თავზეც არის ასე ვთქვათ ჩამოკიდებული სისხლის სამართლის საქმე ისე როგორც სხვა პოლიტიკური ლიდერები ლელოს ხელმძღვანელებიც არიან დადანაშაულებული სახელმწიფოს წინააღმდეგ საბოტაჟში ამ საქმეზეც ვისარგებლებ შემთხვევაში სამხილის ვერ გავიგებთ. აი ამ საქმეზე მიმდინარე სასამართლო განხილვებზე რა გაქვთ სათქმელი? აი რა უნდა იცოდეს საზოგადოებამ უკვე უშუალოდ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმეზე, გარდა იმისა, რომ ბრალდების მხარის გადაწყვეტილებით განხილვა საქმის მიმდინარეობს დახურულ რეჟიმში. ერთადერთი რამ, რაც საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ეს არის აბსურდის თეატრი. და ქართული ეგრეთ წოდებული სასამართლოს ფონზეც კი, ეგრეთ წოდებული მართლმსაჯულების ფონზეც კი ეს არის იმ დონის აბსურდის თეატრი, რომელსაც ენა ვერ აღწერს. როცა საქმეში არ არის სამხილები, აბსოლუტურად, ან როგორ იქნება, სად ბადრი ჯაფარიძე, სად საბოტაჟი, ან სხვა კოლეგები, ხო? აი რაში მდგომარეობს, რა არის სამხილი, ან მამუკა ხაზარაძე, აი რაში ხალხი, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება და კარიერა და შრომა დაუთმო ამ ქვეყანაში რაღაცის შექმნას. დაასაქმეს 10,000 ადამიანი. შექმნეს წარმატებული კომპანიები. შექმნეს საფუძვლები ძალიან ძლიერი ფინანსური სისტემისა. ხო მართლა ხერხემალია ეს ორი ადამიანი ქართული ფინანსური სისტემის, ხო? მე მგონი გამწვევა არ ჭირდება ამას, ხო? მათ შექმნეს ისეთი ფინანსური სისტემა, რომელშიც საქართველოს მოსახლეობის 40% აქვს საკუთარი ნდობა განცხადებული. ხო? და აი ამ ხალხზე ამბობს ვიღაცა, ვინც რომელთა ნახევარიც არის მენტალურად რუსი, რომელიც ღიად ამბობენ, რომ ნამყოფი არ არიან ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო საზღვართან, ბატონი კობახიძე ამბობს ამას, ხო? მინდა ყველა შევახსენო, რომ ნამყოფიც კი არ არის. არც კი დაინტერესებულა იქ რა ხდება, როგორ ცხოვრობს ხალხი, მაგალითად, ხო? იქ ურევია წევრები, რომელიც მე მახსოვს ძალიან კარგად ვიცი სხვა ცნობები, თავის დროზე 2008 წელს რუსეთის შემოსვლას უყურებდნენ ძალიან დიდი სიხარულით. ეგეთი ხალხი урევიათ დღეს თავის რიგებში. აი ეს ხალხი გამოდის და ამბობენ ამ ხალხზე ну თუმცა საბოტაჟში არიან გარეული. ბატონო გრიგო, უნდა ჩაგეკითხოთ. ვინ არის გარეული? საბოტაჟის საქმეზე და უცხო ძალის სახელით ამ ქვეყანაში ეწევა სპეცოპერაციას. და მე გეტყვით ეს ვინ არის? ეს არის ქართული ოცნება. ეს არის ნიუსების დონეზეც კი ჩანს საბოტაჟი მიდის მართლა ამ ქვეყანაში, მე დაგიდასტურებთ, საბოტაჟი ნამდვილად მიდის, წლები ამას ვამბობ, ახალ საფეხს ვამბობ, მას ეწევა ქართული ოცნება სისტემატიურად და სისტემურად, იმიტომ რომ მათ სრულად იავარქმნეს ქართული კონსტიტუცია მთლიანად, შეცვალეს საგარეო პოლიტიკური ვექტორი და აი ნახეთ არჩევნები რომც არ გაეყალბებინათ. არჩევნებიდან ერთ თვესა და ორ დღეში რომ შეცვლი საგარეო პოლიტიკურ ვექტორს, ხო? რომელსაც მხარს უჭერს ერის 85%.
მარტო ეგეც კი საფუძველია. მარტო ეგეც კი საფუძველია, რომ დანიშნო ახალი არჩევნები და ხელახლა კითხო ხალხს აზრი და მანდატი მოიპოვა ამ ახალი კურსისთვის. თემა და ამით უნდა დავასრულოთ. მაინც რა გავლენას ახდენს და ახდენს თუ არა გავლენას სისხლის სამართლის საქმეების კიდევ ერთხელ ჩამოკიდება კონკრეტული პოლიტიკური ლიდერების თუ პარტიების თავზე თქვენს პოზიციონირებაზე და იცით რატომ მინდა ამ კითხვის დასმა, ვიცი, რაღაცა თითქოს თვალში გვხვდება მოცემულობა, როდესაც მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე, თუმცა განსაკუთრებით მაინც ბატონ მამუკა ბოლო რამდენიმე თვე ჩრდილშია გადასული. აქ ბევრმა შეიძლება იფიქროს, ხომ არ არის მიზეზი სწორედ ის, რომ აი რაღაცა მორიგი სისხლის სამართლის ასე ვთქვათ საქმე აღიძრა მათ წინააღმდეგ. რას უპასუხებდით მათ, ვისაც კითხვები ურჩნდება ამ თვალსაზრისით? ორ რამეს უპასუხებდი. პირველი, მამუკა და ბადრი არიან 24 საათი ჩართული ყველა პროცესში, ყველა გადაწყვეტილებაში, ყველა სხვა ტიპის შრომაში, რაც კი არსებობს საერთოდ ჩვენი პარტიის წიაღში. აბსოლუტურად ყველა პროცესში ყოველდღიურად არიან ჩართული, არ ვიცი, 20 საათის განმავლობაში შეიძლება დაგიდასტუროთ. ეს ერთი. მეორე, ძალიან მარტივად 6 წელია რაც ეს ორი ადამიანი, ისე როგორც ჩვენ, როგორც გუნდი ვართ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამ 6 წლის განმავლობაში ეს არის მესამე სისხლის სამართლის საქმე. ესე იგი, პრაქტიკულად მას შემდეგ, რაც ეს ორი ადამიანი შევიდა პოლიტიკურ პროცესში, მთელი დროის განმავლობაში არიან პოლიტიკური მართლმსაჯულების ობიექტი. საგანი ხო მთელი დროის განმავლობაში. ძალიან მარტივად. ან მამუკასთვის, ან ბადრისთვის, ამას რაიმე აზრი ქონოდა, ან რაიმე გავლენა მოეხდინა. ეკითხულობ, იქნებოდა თანხმდა ქართულ პოლიტიკაში? არა. ხო, ყველა ვიცის ძალიან კარგად. არა, მაგრამ მათ არ ადარდებთ პოლიტიკურად მოტივირებული მართლმსაჯულება. მათთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის ძლიერი ქართული სახელმწიფო, რომელსაც არ ეყოლება სამარცხვინო პრემიერ-მინისტრის თეირანში და ესე იგი აშხაბადში დარბის, რომელსაც ეყოლება ადეკვატური, განათლებული, ქართული, პროქართული, ეროვნული და პროევროპული შესაბამისად ხელისუფლება, რომელიც დაიცავს იმ ტრადიციულ კურსს, რაც ამ სახელმწიფოს მეფეებიდან მოყოლებული პირველი რესპუბლიკის გავლით ყოველთვის ქონდა. ეს არის მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის და ჩვენი, მათი გუნდის და კოლეგების ინტერესი. პოლიტიკურ მართლმსაჯულებას არც 2019 წელს გაუჩერებია ისინი, არც 2020 წელს, არც 2021 წელს და არც შემდგომ რომელიმე წელს ისინი აგრძელებენ ძალიან შეგნებულად ამ პროცესში ყოფნას, იმიტომ რომ არიან ფანტასტიკური შვილების მამები, ძალიან კარგი შვილიშვილების ბაბუები და უფრო პატრიოტი ადამიანები, რომელთაც უნდათ რომ საკუთარ ქვეყანაში იცხოვრონ და ამ ქვეყანაში ნახონ ძალიან დიდი ეროვნული სიხარული. გრიგოლ, ბოლოს კიდევ ერთი და ამ დაგმშვიდობებით ჩვენ დასავლურ სამყაროსთან, სამყაროსგან უფრო სწორად იზოლაცია მეტნაკლებად მიმოვიხილეთ. ახლა ბოლო წუთები დაუთმოთ იმ ქვეყანას და იმ ქვეყანასთან ურთიერთობას, რომელთანაც როგორც ანალიტიკოსები რჩებიან, ან დასავლური სამყაროსგან იზოლაციის ფონზე რჩებით დაუცველი და ეს არის ჩვენი მეზობელი სახელმწიფო რუსეთი. მოსკოვში მოუხშირეს იმაზე საუბარს, რომ კარგი იქნებოდა საქართველოსთან კონსტრუქციული ურთიერთობების რეჟიმში დაბრუნება და იქ გითხარით ამ ტიპის განცხადებებს როგორ უყურებთ? ამჯერად მარია ზახაროვამ ისაუბრა საქართველოსთან პოლიტიკური დიალოგის აღდგენის შესაძლებლობაზე და თქვა, რომ თუ ამისთვის მზად იქნებიან თბილისში, მოსკოვში საგნობრივ საუბარს თავს არ აარიდებენ. ზახაროვას რჩება შთაბეჭდება, რომ ქართული მხარე დაინტერესებულია რუსეთთან კონსტრუქციული ურთიერთობებით, როდესაც თბილისში მათ ქვეყანასთან მიმართებაში დასავლეთის ნამდვილი მიზნები გაიაზრეს, იგებენ, რომ საქართველოს კეთილდღეობის წინაპირობა რუსეთთან არა კონფრონტაციაში, არამედ თანამშრომლობაშიაო. აი ამას ამბობს მარია ზახაროვა. აი რას შეიძლება ნიშნავდეს და მარტივად გითხავთ, ის გზავნილები, რომელიც ბოლო რამდენიმე თვეა განსაკუთრებით გვესმის მოსკოვის მხრიდან. ხო, ნახა ზახაროვა, როდესაც გამოიხედავს და დაინახავს კობახიძეს, პაპუაშვილს და სხვებს, რა თქმა უნდა დარჩება შთაბეჭდილება, რომ ამ ხალხს ჩემთან დიალოგი უნდა, იმიტომ თავისიანები უზის. აქ არაფერი განსაკუთრებული ნამაში არ მგონია, ხო, იმდა თავისიანები უზის, რომ ხო, ალბათ ბუნებრივად ასკრის, რომ კი კაცო, ამათ დაველაპარაკები. ოღონდ ქართული ინტერესების ხარჯზე რუსეთთან ნორმალიზება და კონსტრუქციული ურთიერთობები არის საბოლოო ჯამში კარგი და ქართული ეროვნული ინტერესების დაცვის შესაძლებლობის შემთხვევაში. ეს რას გულისხმობს? პირველი, დეოკუპაციას
უპირობო დეოკუპაციას. პრინციპში ამასაც საქართველოს ზუსტად ამას ამბობენ ქართულ ოცნებაში. ხო, რა, არ ვარ დაწეული ამას ამბობენ თუ არა, ამბობდნენ ხოლმე, მაგრამ დღეს რაღაც შემოუვიდეს. და იმეგეთქვით უშუალოდ ზახაროვას გზავნზე ყოველ შემთხვევაში, როგორი იყო დღეს ქართულ ოცნებაში გაკეთებული განცხადებები, უარს ამბობს, უარს ეუბნება, შეგვიძლია თქვა თბილისი რუსეთის კონსტრუქციულ ურთიერთობებზე, იქამდე ვიდრე აი სწორედ საქართველოს მიწები არის ოკუპირებული, ოკუპანტ ქვეყანასთან მხოლოდ იმ საკითხზე გვექნება ურთიერთობა, რომელიც შეეხება ტერიტორიულ მთლიანობას და არაღიარებულ დე-ფაქტო ტერიტორიებზე ჩვენი ქვეყნის სრული იურისდიქციის გავრცელებასო. მოკლედ ეს არის ზახაროვასადმი ოცნების პასუხი. რამდენად არის ეს პასუხი, რომელიც უნდა გქონდეს სწორედაც, რომ ეგ პასუხი, ეგ შაბლონური პასუხი უნდა გქონდეს ნებისმიერ ქართულ პოლიტიკურ ძალას, რა თქმა უნდა. თავარი ახლა არის მერერაშვები, ხო? აი ზახაროვას პასუხობ, რომ არ დაგელაპარაკები არაფერზე. თუ არ მოახდენ, თუ რუსეთი არ მოახდენს ჩვენი ქვეყნის სუვერენული ტერიტორიის მშვიდობიან დეოკუპაციას. მე გამოდიხარ და იღებ კანონს, რომელიც არის ზახაროვას მიერ ქებული. გამოდიხარ, აკეთებ განცხადებებს, რომელსაც გიქებს სერგეი ლავროვი. გამოდიხარ, დასდევ იმ ხალხს, რომელიც რუსეთის დაკვეთით უნდა იქნას დევნილი. მათ შორის პროდასალური ოპოზიციის ლიდერები. გამოდიხარ, იღებ კანონებს, რომელიც გაშორებს ევროპულ კავშირს, რომელსაც აკრიტიკებს ევროპული კომისია, რომელიც რეალურად გაქცევს იზოლაციურ ჭაობად და აკეთებ ყველაფერს, აბსოლუტურად ყველაფერს მიზანმიმართულად. თეირანში დგომა იქნება, აშხაბადში ყოფნა იქნება, ეგრეთ წოდებულ დივერსიფიკაციაზე საუბარი იქნება, ჩინეთთან პოლიტიკური რაღაც ფლირტი იქნება და უცნაური ხელმოწერები, უცნაური მემორანდუმების, ხო? ირანი ვახსენეთ უკვე, ხო? ყველაფერს აკეთებ შეგნებულად იმისათვის, რომ დაშორდე ევროპულ სივრცეს, დაშორდე შენს პარტნიორებს, დაშორდე ქრისტიანულ ცივილიზაციას და დარჩე მარტო ფაშისტურ რუსეთთან, არაფერი ერთმორწმუნე არ არის, ეგ არის ფაშისტური და დარჩე ისეთი ტიპის ძალებთან, რომელიც არ არიან წესებზე დაფუძნებული წესრიგის მოყვარული მსოფლიოში. ეს ძალები არიან თუ არიან ომის ძალები მართლაც, ხო? ეხლა აშხაბადში ყოფილი დიქტატორები არ არიან მშვიდობის ძალები. ამიტომაც კობახიძე და მისი ადმინისტრაცია ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ზახაროვამ, ლავროვმა, ნარეშკინმა და სხვებმა გაიხარონ და ამას მე არ ვამბობ. ლავროვი და სხვები აქებენ ხოლმე შეგახსენებთ წელიწადში რამდენჯერმე ქართული ოცნების პოლიტიკურ გეზს, იმიტომ რომ რასაც ოცნება აკეთებს, ძალიან კარგია და გასახარი რუსისთვის და ძალიან ცუდია და დამღუპველი ეროვნული ინტერესებისთვის, ქართველებისთვის, ჩვენთვის.